პარტია ხალხისთვის ლიდერი ანადოლიძე საკონსტიტუციო სასამართლოში სამოქალაქო კოდექსის 625 მუხლს ასაჩივრებს. მუხლის სასესხო პროცენტის განაკვეთს 50%-ამდე ითვალისწინებს. დოლიძის თქმით, საპენსიო სესხი უნდა იყოს გამონაკლისი, სადაც სახელმწიფომ ბანკს საბაზრო განაკვეთი უნდა დაუდგინოს. პენსიონერებს სესხის აღება მხოლოდ ლიბერტი ბანკისგან შეუძლიათ, რომელზეც ეს უკანასკნელი 35%-იან განაკვეთს ადგენს. ეს მაშინ, როდესაც ჩვეულებრივ მოქალაქეს ეს სესხი 16-18% აქვს. აღნიშნულს პოლიტიკოსი დისკრიმინაცია დაფასებს და მას მონოპოლისტურად მიაჩნია. ანადოლიძე სახელმწიფოს მხრიდან საკითხით დაინტერესებასა და კონტროლს მოითხოვს.